ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში პროექტის უძველესი ქართული მოჭედილი ძეგლების დიაგნოსტიკა პრეზენტაცია გამართა. პროექტი ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული მე-11 და მე-13 საუკუნეების მოჭედილ ყდიანი ხელნაწერების ყდების დეტალურ შესწავლას, დიაგნოსტიკას და კონსერვაციის მეთოდის განსაზღვრას ითვალისწინებს. პროექტი საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დაფინანსებით 6 თვის განმავლობაში განხორციელდება. ამერიკის საელჩო მოხარულია მხარი დაუჭიროს მთელ რიგ კულტურულ პროექტებს საქართველოში. საქართველო არის ოქროს საბადო კულტურული მემკვიდრეობის კუთხე. ამ შემთხვევაში ჩვენ ვართ მოწმენი ერთ-ერთი უძველესი სახარების დიაგნოსტიკისა და კონსერვაციის. პროექტი ეხება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული ხელნაწერების ერთ ძალიან მნიშვნელოვან ნაწილს, ეს არის მოჭედილი ყდიანი ხელნაწერები. შეიძლება ითქვას, რომ რამდენიმე საუკუნეა მათ რესტავრაციის ხელი არ შეხედია და პროექტის საშუალებას გვაძლევს, რომ იტალიელი და ქართველი კოლეგები, იტალიელმა და ქართველმა კოლეგებმა ერთობლივად მოახდინონ ამ ძეგლების დიაგნოსტიკა.